პარტია ლელოს ლიდერები უკრაინაში გაემგზავრნენ, როგორც პარტიის გენერალური მდივანი ბადრი ჯაფარიძე სოციალურ ქსელში წერს, ვიზიტის ფარგლებში კიდევ ერთხელ დააფიქსირებენ, რომ ქართველი ხალხი უკრაინის გვერდითაა. მისივე განცხადებით, ლელოს ლიდერები უკრაინული პოლიტიკური პარტიებისა და კიევის მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებს შეხვდებიან. ჩვენთვის ის, რაც დღეს უკრაინაში ხდება, არ არის სხვისი ომი. ჩვენ სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ერთი წლის თავზე ამ ომის დაწყებიდან ჩავიდეთ უკრაინაში. გადაწყვეტილება ქართული ოცნების, რომ არ ჩასულიყო უკრაინაში, მაშინ როდესაც დღეს უამრავი დელეგაცია ჩადის საკუთარი სოლიდარობის გამოსახატავად უკრაინელი ხალხისთვის, ეს არის კიდევ ერთი ნათელი დადასტურება, რომ სამწუხაროდ საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება დღეს არ იზიარებს იმ განწყობას, რაც აქვს თავისუფალ სამყაროს. ვიქნებით ჩვენს უკრაინელ მეგობრებთან ერთად 24-ში რუსული აგრესიის დაწყებიდან ერთი წლის თავზე. მთავარია, რომ უკრაინელმა ხალხმა და ჩვენმა უკრაინელ მეგობრებმა იგრძნო, რომ ჩვენ ვართ მათ გვერდით ამ ბრძოლაში, ამიტომ ჩვენთვის გაუგებარია და აუხსნელია და მიუღებელია ნებისმიერი მიზეზით. უარის თქმა იმაზე, რომ ჩახვიდე კიევში ახლა აგრესორის მიერ ომის დაწყებიდან ერთი წლის თავზე და გვერდში არ დაუდგე უკრაინელ ხალხს.